მოგესალმებით პატივცემულო პარლამენტის წევრებო, კომიტეტების თავმჯდომარეებო, ჩემთვის დიდი პატივია დღეს მოგმართოთ, მოგახსენოთ განხორციელებული ღონისძიების შესახებ ბოლო ორი თვის განმავლობაში, რომელიც ეხმიანება ჩვენს ძირითან მიზანს და ამოცანას, რათა ქვეყანა იყოს თავისუფალი, მოხდეს სწრაფი განვითარება და იყოს ქვეყანაში უზრუნველყოფილი კეთილდღეობა. თითეული ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ დგამთ, მთავრობის თითეული სტრუქტურა, თითეული მინისტრი ემსახურება ძირითად მიზანს და ეს ძირითადი მიზანი მიიღწევა იმ საგარეო პოლიტიკითაც, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ჩვენ ვისაუბრეთ აქ ამ დარბაში იმ განხორციელებულ ქმედებებზე, აქტივობებზე გასული მიმდინარე წლის განმავლობაში, მაგრამ ძალიან კარგია, რომ მეძლევა ეს შესაძლებლობა გესაუბროთ ბოლო ორი თვის განმავლობაში ასევე გადადგმულ ნაბიჯებზე. პირველ რიგში მინდა მივესალმო ამ ფორმატს. ჩვენთვის ასევე პრიორიტეტულია, რომ ვიყოთ მაქსიმალურად გახსნილები, ვიყოთ მაქსიმალურად ღია, იყოს ძალიან აქტიური და მჭიდრო თანამშრომლობა პარლამენტსა და მთავრობის სტრუქტურებს შორის და ყველა ფორმატში, ოფიციალურში თუ არაოფიციალურ ფორმატებში, ჩვენ ამ თანამშრომლობას მაქსიმალურად ხელს შეუწყობთ ჩვენი მხრიდან. რაც შეეხება ბოლო ორ თვეს, ანუ მთავრობის დამტკიცების შემდეგ, პირველივე საგარეო ვიზიტი საქართველოს მთავრობამ განახორციელა ბრიუსელში, სადაც გაიმართა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები როგორც ევროკავშირის სტრუქტურებთან, ასევე ნატოში. ეს იყო პრემიერ-მინისტრის მხრიდან და საქართველოს მთავრობის მხრიდან კიდევ ერთი დადასტურება და ცალსახა სიგნალი ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის, ჩვენი ევროატლანტიკური პარტნიორებისთვის, რომ ჩვენთვის ნომერ პირველი პრიორიტეტი ეს არის ევროპული ინტეგრაცია და ეს არის ნატოში ინტეგრაცია. და ეს არის იმ ნდობის შენარჩუნება, რომელიც ჩამოყალიბდა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენსა და ჩვენს დასავლელ პარტნიორებს შორის და რომ ეს ნდობა ეფუძნება პროცესების ერთგვარ შეფასებას, საერთო შეფასებას, საერთო ინტერესებს და მომავლის საერთო ხედვას. ჩვენ, მე ალბათ რამოდენიმეჯერ ვახსენებ სიტყვა პირველს, მაგრამ ეს ფაქტია და მინდა აღვნიშნო, რომ ბრიუსელში ვიზიტის დროს გაიმართა პირველი ასოცირების საბჭოს სხდომა ასოცირების შეთანხმების სრულად ამოქმედების შემდეგ, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ პირველად მოგვეცა შესაძლებლობა გვესაუბრა ასოცირების შეთანხმების ყველა კომპონენტზე, რადგან ის უკვე ძალაში შესულია და სრულად მოქმედებს, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს დიპლომატიური კორპუსის მთავრობის ძალიან აქტიური მუშაობის შედეგად. ძალიან სწრაფად წარიმართა ასოცირების შეთანხმების რატიფიცირების პროცესი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და 2014 წლის სექტემბერს პირობითად ამოქმედების შემდეგ იგი უკვე 2016 წლის ივლისში ძალაში შევიდა და სრულად ამოქმედდა. ამ სხდომას წინ უძღოდა ასევე პირველი ასოცირების იმპლემენტაციის რეპორტი, მოხსენება, რომელიც მომზადდა და გამოქვეყნდა ევროკავშირის მხრიდან. ამასაც ხაზს უსვამ, რადგანაც ეს პირველი არის. ეს გულისხმობს საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადასვლას. აქამდე ჩვენ მქონდა სხვადასხვა ყოველწლიური შეფასებები, მაგრამ ძირითადად ეს კეთდებოდა სამეზობლო პოლიტიკის კონტექსში და გეგმის კონტექსში. წელს პირველად საქართველოს შეფასდა როგორც ასოცირებული პარტნიორის და შეთანხმების მქონე ქვეყანა და ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის კუთხით. ეს იყო ძალიან პოზიტიური შეფასება,
და ამ შეფასებაში ყველას ყველასთვის ცალსახაა და ნათელი ერთი ფაქტი, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი პროგრესი ევროპული ინტეგრაციის გზაზე ყველა ასპექტში, პოლიტიკური, სექტორალური, სავაჭრო ინტეგრაციის კუთხით. ჩვენ ასევე მქონდა ძალიან პოზიტიური თვითონ საბჭოს სხდომა, სადაც დეტალებში განვიხილეთ ყველა ორმხრივი ინტერესის მქონე საკითხი და ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხი და ამასთან ერთად ასევე ვისაუბრეთ დამატებით საქართველოსა და ევროკავშირის თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის საკითხებზე. როგორც მოგეხსენებათ, ასევე პირველად საქართველო აღმოჩნდა ევროკავშირის გლობალური სტრატეგიის, საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის გლობალური სტრატეგიის დოკუმენტში, როგორც ერთ-ერთი დასაყრდენი ევროკავშირის ქვეყანა, სადაც იგი წარმოადგენს, ანუ საქართველო ევროკავშირის გადმოსახედიდან წარმოადგენს სტაბილურ და დემოკრატიულ სახელმწიფოს და მას აქვს განსაკუთრებული როლი რეგიონში ევროკავშირისთვის და მასთან თანამშრომლობის კუთხით უსაფრთხოების საკითხებში. შესაბამისად, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ საჭირო არის ამ მიმართულებით თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღმოვება, ამ დოკუმენტზე დაფუძნებით და ვისაუბრეთ ასევე შესაბამის ფორმატებზე, რათა ასოცირების პოლიტიკურ, სექტორალურ და სავაჭრო ინტეგრაციის პროცესს და განხილვის პროცესს ასევე დაემატოს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და ეს არის უსაფრთხოების და თავდაცვის სფეროში ჩვენი გამოებული დიალოგი და თანამშრომლობა. ჩვენ უკვე თანამშრომლობთ ევროკავშირთან ამ მიმართულებით, ჩვენ თანამშრომლობთ ევროკავშირის შესაბამის სტრუქტურებთან და ამის დასტური არის თუნდაც ევროპოლთან ჩვენი შეთანხმება და მისი რატიფიკაცია ევროკავშირის პარლამენტის მხრიდან, რომელიც სულ ახლა ხანს გახორციელდა. ჩვენ თანამშრომლობთ ანტიტერორისტული მიმართულებით, ჩვენ თანამშრომლობთ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროკავშირისთვის და მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის საერთაშორისო პოზიციონირების კუთხით და ჩვენი ქმედებების დაფიქსირების კუთხით. ჩვენ თანამშრომლობთ კიბერუსაფრთხოების კომპონენტში, ასე რომ ეს თანამშრომლობა უკვე იძენს საკმაოდ დიდ მასშტაბებს და ამას ჭირდება შესაბამისი ფორმატი უკვე გაღმოებული დიალოგის. ჩვენ ვისაუბრეთ ეკონომიკურ, სექტორალურ თანამშრომლობაზე. ამასთან ერთად მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, სანამ ასოცირების შეთანხმებაზე ზოგადად ვსაუბრობ. ჩვენ ვისაუბრეთ ახალ ასოცირების დღესასრიგზე, რომელიც პირველად შემუშავდა საქართველოს მხრიდან საერთაშორისო სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით. ანუ პირველად მოხდა სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ჩართულობა ამ დღესასრიგის შემუშავების პროცესში და ეს საქართველოს ხდის ასევე მოწინავეს აღმოსავლეთ პარტნიორების ფარგლებში და ეს უპრეცედენტო არის. ეს აღინიშნა ევროკავშირის მხრიდან, რომ უპრეცედენტო არის საქართველოს თანამშრომლობა ამ მიმართულებით სამოქალაქო საზოგადოებასთან. მე ვესწრებოდი პირადად ასევე, ვიყავი ერთადერთი მინისტრი, რომელმაც მონაწილეობა მიიღო აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ყოველწლიურ კონფერენციაში, სადაც ხაზი გაესვა ასევე საქართველოს მთავრობის და სამოქალაქო საზოგადოების ძალიან ეფექტურ თანამშრომლობას და იმ არსებულ ფორმატებს, რომელიც ამას ეფექტურად ემსახურება და ეს არის ნაწილი ჩვენი სტრატეგიისა, მთავრობის ხედვისა, იყოს მაქსიმალურად გახსნილი და იყოს მაქსიმალური ჩართულობა პოლიტიკის შემუშავების და განხორციელების პროცესში, იყოს ჩართულობა არამარტო პოლიტიკური პარტიების, არამედ იყოს ჩართულობა სამოქალაქო საზოგადოების. ჩვენ ვისაუბრეთ სექტორალურ ინტეგრაციაზე და თანამშრომლობაზე. ევროკავშირთან საკანონმდებლო და ინსტიტუციური დაახლოებაზე, ევროკავშირთან დარგობრივი დიალოგის გაღმოების საკითხზე, როგორც მოგეხსენებათ, კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგა დარგობრივი თანამშრომლობის მიმართულებით. ჩვენ გავწევრიანდით ევროენერგეტიკულ გაერთიანებაში. ეს ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის, რომელიც ხსნის ახალ რესურსებთან წვდომას, შესაძლებლობებს.
ჩვენ შეხვედრაქონდა ვიზიტის ფარგლებში პრემიერ-მინისტრს შეხვედრაქონდა შესაბამის კომისართან, რომელთანაც განვიხილეთ თუ როგორ შეიძლება დამატებითი ფინანსური ინსტრუმენტების ევროპული ფინანსური ინსტრუმენტების მოძიება ამ მიმართულებით, რათა დაფინანსდეს ენერგოპროექტები, ჩვენ დაფინანსდეს მწვანე ენერგიაზე დაფუძნებული პროექტები და ამით უზრუნველყოფილი იქნას ენერგოუსაფრთხოება და ამ მიმართულებით არსებობს სრული მზაობა ევროკავშირის მხრიდან, მაგრამ ჩვენი მიზანია არა მხოლოდ ენერგეტიკის სფეროში ევროპოლის და კრიმინალთა ბრძოლის წინააღმდეგ ბრძოლაში იყოს თანამშრომლობა, არამედ ჩვენი მიზანია, რომ ყველა სექტორში საქართველოსა და ევროკავშირ შორის არსებობდეს ჩამოყალიბებული ფორმატი დიალოგის რეგულარული, რომელიც გააღმავებს ჩვენს ურთიერთობებს. ეს იქნება გარემოს მიმართულებით, ეს იქნება ეკონომიკის მიმართულებით, კულტურის, განათლების თუ ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ჩვენ ვისაუბრეთ რეგულარული შეხვედრების აუცილებლობაზე შესაბამის მინისტრსა და კომისარს შორის და ასევე ამ შეხვედრის, პოლიტიკური შეხვედრის შემდეგ ასევე შესაბამის თანამშრომლობაზე ქვემოთ სტრუქტურებში, სადაც იდენტიფიცირება მოხდება მეტი შესაძლებლობების, ფინანსური ინსტრუმენტების თუ ტექნიკური დახმარების ევროკავშირიდან, რათა ჩვენ, ჩვენი სექტორები მივაახლოთ ევროპულ განვითარების დონეს. ამასთან ერთად ჩვენი მიზანია, ალბათ ამას შემდეგ მომავალ წლის გეგმებზეც ვისაუბრებთ, ბატონი ვიკაც შეეხება ამ საკითხებს, ჩვენი მიზანია, რომ არსებობდეს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა თითოეულ პროგრამასთან და პირველ რიგში სააგენტოსთან, სპეციალიზებულ სააგენტოსთან, რომელიც აუცილებელია ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის, რომელში წევრობაც აუცილებელია. ეს არის იმ ძირითადი ხედვის შემადგენელი კომპონენტი, რომ ჩვენ ჩვენი ქვეყანა გავხადოთ ევროპული ქვეყნის შესაბამის სტანდარტების მატარებელი და მაქსიმალურად გახსნილი ევროპასთან თანამშრომლობის, ევროკავშირთან თანამშრომლობის კუთხით და მაქსიმალურად მივაღწიოთ ამ განვითარების დონეს. ჩვენ ამ მიმართულებით უკვე გვაქვს პროგრესი, მაგრამ ეხლა ვაკეთებთ სპეციალურ გეგმას, რომლის მიხედვითაც ეს კონკრეტული მიმართულება გახდება პრიორიტეტი, მოხდება მისი სრული მონიტორინგი, როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე თქვენი მხრიდან, პარლამენტის მხრიდან, სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან და ის მოგვამზადებს ჩვენ საბოლოოდ, როდესაც ჩვენ წევრობის განაცხადს გავაკეთებთ, ამ პერიოდისთვის ჩვენ უკვე ცალმხრივად მომზადებული ვიქნებით მაქსიმალურად. ასევე ჩვენი მიზანია, რომ მოხდეს მაქსიმალურად ევროპული პროგრამების, ევროკავშირის პროგრამების ათვისება. დღეს მოქმედებს რამოდენიმე პროგრამა, ეს არის Horizon 2020, ეს არის კრეატიული ევროპა, ეს არის Erasmus Plus და ასე შემდეგ. არის რამოდენიმე პროგრამა, რომელიც დღეს უკვე საქართველოში ხორციელდება, მაგრამ საჭირო არის ამ პროგრამების უფრო ეფექტურად გამოყენება და ამ მიმართულებით ჩვენ ვისაუბრეთ, ბატონი ვიკაც ისაუბრებს ამ მიმართულებაზე. ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტი, რომ თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ მიიღოს ძალიან კონკრეტული სარგებელი ევროპული ინტეგრაციიდან და ეს განხორციელდეს იმ პროგრამებით, რომელსაც გვთავაზობს ევროკავშირი. მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ მხოლოდ ამ პროგრამებზე შევჩერდეთ. ჩვენ ვაკეთებთ ნუსხას სხვა პროგრამებისა, რომელიც მიმართული იქნება ბიზნესის ხელშეწყობაზე, იქნება მიმართული სოფლის მეურნეობის ხელშეწყობაზე, კულტურის სფეროს ხელშეწყობაზე, განათლების და ასე შემდეგ. და ამ მიმართულებით მაქსიმალური ინფორმაცია მიეწოდება ჩვენს საზოგადოებას და ასევე მოხდება მათი მაქსიმალური ჩართულობა ამ პროგრამებში.